საღამოშვიდობის. მიესალმეთ. საღამოშვიდობის. ოიცა და. არა, უნდა მიესალმო. საღამოშვიდობის. თხილს კრეფა. ეთხილები რატო ყრია და ბლადე. ვერ გავაჩი, მე ჩარე, ვერ გავაჩი კიდე. დავაწყე, გავარჩიო. იმედია ჩანვარ. ხედი მეტკინა და გამოდიებო აქეთ. არ ჩანვარ საერთოდ. ო. გამო. მე საწავი. დადი. შენ ციყავი და მეტკინა, მოდი. მე დაბი ძანაც კონ დაბი და ნარაკრი თავს და ის. როგორა ჩანდი და მე ჩანდი. შენ ჩანხარ, მაგრამ მე არ ჩანდი ვინც. ფაროსანამ შეჭამოს თხილი რა. ო, აზიურმა ფაროსანამ შეჭამა. ა? იმიტომ ყრე. ო. აა, დედა მოგიგრებო ფგარში. მოიჭანე ეკან და ვწე. მოიჭანე ეკან და ყარი. სადა? აი ეკან და ყარი და მე გავარჩი. მოიჭადი და გავარჩი. აი მისატო. პესა გიორგი. ჰა. გადააგდე იგარ ვარდა. რაც ის არის ოქი, გატეხილი ის არ ვარდა. გატეხილი კი არის ხო ეგა? აბა. აი. მოთეთრებული იქნება. ქანა დავდიო და ვქცე რა. რა უკვე. სადაც გინდა იქ დაბრძანდი. ო. სადაც გინდა იქ დაბრძანდი. ელაო, გადაყიდავდი. ამას უყურე რა ვარ გახეთქილი. ხო, გახეთქილი რაც არის არ ვარ. შეჭმულია. ისეთ ესე დაბლა უნდა დაწვიდეს და უნდა აგიქო, მაგრამ არა, არის ეს. ფაროსანამ ჭამა და. ცოტა მაინც გამოვა კაც. აწერი არა. და ნადვილი, ნადვილი საკრები საფეხი თხილი რაღაცა. აი მე შემჭამის. ვინია? ხო იყო თითქოს რაღაც. შემჭამის. დედა, ტომი ჯერის ქალები თან. ნახევარი ჩანს. ჩანვარ. ტანი ჩანს მარტო. აქ უყურე მაგრამ გაგები. ხელებზე მაქვს საშინელი ფაროსანა სულა. აი კუკული, აი რომელიც კარგი თხილია სულ გაფუჭებული. რომელიც უფრო კარგია, ხო? აჰა, აჰა, სულ დაბლეწილია. ვერ ყაი თითა მხარეზე ბევრი ყო, მაგეთ კი არ არის იმდენი დედა. იქით ბევრი. აი დაბლა არ მაქვს ტოტზე, აი. ამ ამ ტოტზე კრეფავდი რო გავილ გამოვიდი და ყაი. აი ახან აი დედა დაბლადებს, აი მაგრამ დაბლა აი ტოტია წიე. აი მაგრამ დაბლა ტოტი როა. აი ოცო. ოცო. ვოი გამეღა. აი აქეთაც ქვეყანა ასხია დედა. არა, მით შიგნითაც ასხია. დაიღე იქით ის ტოტი ისა და. აა, შიგნით ასხია. აა დედა. შტატის წავიღე. იქით და იქით მოგრიფოთ იქით ხარეს. იმედი მაქვს გული არ წაგივათ. აგეს მაიმუნი. ა? მე თანო არჩე. გაი. გაიწული აქე რამდენი. შენ გაიწულები იქ რამდენი. მოიწე, ბაბა მომიწარები ბაბა.
დედა დღესი გავიდეთ გარეთ? ხო. მოჩანდი რა დამიდი. თუ შენ გამოხვალ მეკავალ, რუის გადავიღო. ლოგი. არა, მე შენ გამოვი. ბლოგს დღეს გარეთაც გადავიღებ. გასაზე. აჰა. ეხლა ჩანვარ ჩვენი ვართ. ტომი ჯერიკალი ვითაღარა ვარ. მე რო ყოველას გვაინტერესებდა ვინ იყო. სახეზე როა ჩანდა. ფაროსანები აქვს ბევრი ამ თხილს. დადი არ მიკვინო მოშორდი ახლა. აშოდი მოწყდი თავიდან. გეუბნები წარე ყენაიც ხილადია ხილადიყავი გავილიდი შევჭანდი გამოვილიდი შევჭანდი და თურმე ისაქონია თუ ფაროსანა შევაყოლე ნახე მე ეგ არაფერი ხორცი ახალი ის ხო უნდა შევიტანოთ წერების ჭამა წერების მუკმანი ხო ფაროსანების მუკმანი ვიხუმრე ხალხო ბათალი არ გეგონოთ ნახე უყურე რაც უფრო კარგი თხილია იმას აქ. რომელიც თხილია იმასა. თან გემო რომ წარე აქ მე. როუკმეს. რამაკტოც კიდი აქ დე. რამაკტოც ფაროსან ამოხდა. აი აი. აბა რომ მეყო სამას ანტო აი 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 მაგი სამაიტო სადე სადე რა ვერ ვიტყვი მომეცი მე ვხედავ აჰა მოგეცი აი შევძვერი თხილში თუ მეც დიდი ფაროსა წადი მე რე სადაა სახშერი აქ უკვე წადი ჩემ სერიალს უყურე და მე მომეწე შენ ხომ აყო რო უყურებ ხო მე უნდა მე მომიყევი ტოჩ ტოჩ და იმახსოვრებ. ო. იგი რა ფილმი გამომჩება ახლა ერთ ხარ. ერთი სერიალის ყურება დაიწყე. და იქნება გავარძერო დღეს. მეათე სერიაზე ვარ. მე გეტყვი ბებო, ჩამოიკიდე ნივრები. მე ჩამოვიკიდე. ზე დამხარე. ნიურები. ჩავიკიდე და ახლა. მე ნამ დავ. ბესი ნიკოღოებს და. ადე კი წადი თქო გეულებიდა. მე სწובה იყო. ფაროსინა იყო. ოღოები კი არ არის. ვინ ძმებია? თქვა მე ნიკოღო არ არის.
კოღო და კინკლა სხვა სხვა და სხვა რამე. ოპო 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 ბაყავდა. Ropkin. 1,300,000 is Ropkia Parosana. Oh, 1,300,000. Huh? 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 I'm going to go to the house. Was an idol garden of the year. Oh, you should see what she did. Let's have a king clavier. King clavier, my boy, can establish a shell. America, shell a bomb. I'm a chase for a barrier. Hi, auditorious. Who grew up, Sagi? But maybe the moment Sally got to be caught to me. What's all this? It's a tally. For a son of your cobana. See what I'm in the train. I don't know, Mazi. Parosana. Lamazi Parosana. Jibe gavi semi ti da kuya tghilit. Goni parosane vits beri mqavs chasvuli jibesh. Ai vedeli. Shevagro gavqidi. Chinele. Kra movida. O, king. Tamna tamkhedav tkhilebshi. Ha? Moitsa sular moqrivo, dauto tsatro da parosanes. Khonda chamon chodoebi arian. Ძიმასრო გითხრა ყოველებს რომ განადგურებს. ოჰ, ჯერს ისე განადგურებული ამ სიცხისგან რა არის? ყოველებს განადგურებს. გაზაფხულზე არის ჩვენთან ყოველები კარგი თორე მე. თუ ხმება და ფუჭი იხრუკება. აღარ დაინახე გურა. ჩვენ კიდე ერთ ახლა. მე ვარ დმოსვლაკ მაგას აპოკალიფსი მადედან იწება ეთყობა ოკეი ვაი რა იმესო მომეც გაგარჩევიო
ქურის სუკი გვიდა. კინკლა გადავყლაპე. კანალიზაცია საერთოდ აღარ მოგო. წამოდი დავანებოთ. ანუ ძერვა მოიყარა თავი. მოიყარა თავი ქოთანა. მოიყარა და იძა. მოიცა გავარჩიოთ და წავიდეთ ზევით. მომიც გავარჩიოთ, შევიოთ, თური გავჩეკჭამეს. მე კიდე გადავყლაპე კინკლა მე მგონი. რამდენებია? ხოი დედა. მე ხალხო უყურეთ. მომეც იგიო გავარჩილო. ვაიმე, დავარხოი. სახში უნდა შევიდე. გადმოდით აქეთ. მომეც გავარჩიო, სადაც მივდიან მომყვები. გინგლებია ქვეყანა და მე სწივნენ. მომეც გავარჩე ვიყავი. მომე გაგარჩევიო, ჩქარა მოვჩევ, ჩო შეგჭამა იღიღლებო. მომე ეცი. ამ ცოტა ღამა. მომე. ცოტა ღამა. ცოტა ღამა, წადია. აი ხოლმე შენ ხარ ტომი ჯერი ქარით. ჰა? მომე. რა? ხილი. თუ იგი გინდოდა გეთქო. ვაი მე ხალხნო შემჭამეს კინკლებმა. აჰა, ერთი ლოგი კიდე აღერ გამოგვივიდა. მე ჩემო და გვიკა ძღვა ახლა. მოგეცანე კინკლები. ათი ძარალია, მაგისარი. ამო თან დაკვენი ნამაყა. გიოგი, ამაყა მიწებს ხო. ავიდა ხო იცი მე მაგარი. მაგარი ვარ მე. ვიცი არ შეხვიდე ჯერ. შეხვიდე. ვაი მე ხალხო წამოდი ძევით. წაგიყვანთ ზემოთ. წამოიღეთ ხილი. თორე დამკმინეს საშინლად. საშინლად დამკმინეს თქო. დედა საჩეოს უყურე ხალხი ფაგინაზე ჰა როგორ თუ სიჭკა აღარ გვაქვს რას უშვებით ამას ანთებს დენით გააცხელე დენისივით ჩაიდანით აი ეს დიმომატყოთ. ჩამოსულ ხალხი, ხალხი. ნახეთ რამდენი თხილია. ეს თუ ჩამომიზვადა. და დამებენა. გაკიდე. უკვე кайიყო. რა? თხილი. აბა ჰე. კარგად. კარგად. მომავალ ვიდეონდე გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო. ახანდით. გაკოცეთ ბევრი. გაკოცნით ბევრს. კარგად.